ორეთაცოა სტაირწის სოფლიო თევზის წარმოებამ 216.872.258 ტონა შეადგინა. მონაცემების მიხედვით თევზის ყველაზე დიდი მწარმოებელი ჩინეთი იყო. ქვეყანამ სოფლიოს თევზის 86 მილიონი ტონა თევზი მიაწოდა. ეს კი გლობალური წარმოების 40%ა. შეფათშე ჩინეთის 7 თევზაოგემები ზოგიერთ ქვეყნიდან შორს, მაგალითად ארгенტინაში ხტობდიან, ზოგიერთ არალეგალურადაც კი, თუმცა ასეთ ქვეყანა მაღალი მოთხოვნის დაკმაყოფილებას ცდილობს. ტოპ წარმოებლებ შორის აზიის სხვა ქვეყნებიც მოხდნენ მაგალითად ინდონეზია რომელიც სოფლიოში მეორე ყველაზე დიდი მწარმოებელია ინდონეზია 2021 წელს 21 მილიონ 800 ათასი ტონა თევზი მიიღო ესამთე აღგზეი ინდოეთი რომ მომათ სოფლიოს 14 მილიონ 400 ათასი ტონა თევზი მიეწოდა. მეოთხე ადგილის კი აზიის კიდევ ერთი ქვეყანა ვიეტნამი იქავს. 2021 წელს ვიეტნამის თევზის წარმოებამ 8 მილიონ 200 ათასი ტონა შეადგინა. ხუთეულს ავსებს სამხრეთ ამერიკაში მდებარე პერუ 6 მილიონ 700 ათასი ტონა პროდუქტით. ჩამოთვლილი ხუთი ქვეყანა თევზის სოფლიო მარაგის 60%-ს ავსებს. ათეულში ხვდება ჩვენი მეზობელი რუსეთი. მონაცემების მიხედვით ის სოფლიოში თევზის მე-6 წარმოებელია. რუსეთმა 2021 5.487000 პროდუქტი აწარმოა. თევზის ძირი წარმომება აქვს ჩვენ მეზობელ სამხრეთს რომელიციაში 126 ადგილზე. ქვეყანამ 19700 ტონა თევზი მიიღო. 183 ადგილზე მეზობელი აზერბაიჯანი. სულ რაღაც 19611 ტონა პროდუქტით. ჩამოანატვალში ხდებით საქართველოსაც. ჩვენი ქვეყანამ სოფლიოში თევზის წარმოების კუთხით 59 ადგილზე. 2021 წლის მონაცემებით საქართველოს 22360 5 ტონათвь ზეაწარმოა. სტატისტიკის მიღმა საინტერესოა როგორ ვითარდება ზოგადად თევზის წარმოება ქვეყანაში. რამდენად კარგი შედეგია ეს მოცულობა და რა პრობლემებია დარგში? თემაზე ორგანული აკვაკულტურის განვითარების ასოციაციის Forej-ის თავმჯდომარეს ვესაუბრეთ. როგორც ის აღნიშნავს, პანდემიის პერიოდში მაშინ როცა ქვეყანაში ტურისტები აღარ იყვნენ, წარმოება 45% შეემცირა. თუმცა შემდგომ გაზრდილ მომიგრაციამ პროდუქცია მოთხונה კლოკააჩინა. შესაბამისად, ბოლო წლების ნახევარია რაც კალმახის მოშენების ტენდენცია გაჩნდა და ჩოლის ოპერირება განახლეს ისეთ მომეურნაობებ, რომლებსაც წარმოება შეჩერებული ჰქონდათ. სააგენტოს მიღებული აქვს ზღვაში ზონირების შესახებ გადაწყვეტილება, სადაც უნდა მოხდეს ზღვაში კალმახის მოშენება, როგორც არის ჩვენს მეზობელთ ქეჩის ზღვის ნებისმიერ განვითარებულ ქეყანაში გამოიყო ზონები და ანუ მარიკულტურის ერთ-ერთი პროფილია ეს მარიკულტურა. აიხლა უკვე ჩასასმელი მასალა, ვფიქრობ რომ ადრე კი ზრმოების წინა იყოს აუცილებლად წყალსაცმელი მასალა და კიდე აი 2-3 წელიწადში მხოლოდებით უფრო მეტად ზრდას თევზის წარმოების საქართველოში. კოსნობიჯებით ვითარდებოდა ეს არქი და 2-3 წელიწად უკვე რაც გააქტიურდა აკვაკულტურა ჩვენს ქვეყანაში. განვითარების მიუხედავად, დარგში გამოწვევები კوارჩება. ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ ფერმერები თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვაზე უნდა გადავიდნენ. ამ პროცეს დაიხმარება აკვაკულტურის შესახებ კანონი, რომელიც ერთმხრივ ფერმერს ავლადებულებს ჯანსაღი პროდუქტია წარმოოს, მეორემ ხრივ კი სახელმწიფო აბალდებული ფერმერისტვის რესურსებზე ხელმისაწვდომობა გაზრდოს. აკვაკულტურის შესახებ კანონზე შემელია გითხათ, რომ ფერმერს ავლადებულებავალდებულებთ, ესე ვთქვათ, ჯანსაღი პროდუქციის წარმოებას. ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც ფერმერი გეტყვით, რომ ა მე სახელმწიფო მავალებულებს სახელმწიფო პროდუქციის წარმოება შესაბამისად მე ქვეყანაში შეჭდება ის რესურსები, ხალმისაცდომი რესურსები, როგორც არის ιχთიოპათოლოგია, თევზის დაავადებების კონტროლი და მარტო და ასე შემდეგ. ანუ სახელმწიფოც პარალელურ რეჟიმში ერტება ა ამ მიმართულებით და ამიტომ ფერმერმას და სახელმწიფო მას ერთი ზონ ერთ ზოლზე უნდა გაივით ისე რომ ჩტომილება არ მოხდეს. ამ ხმარტო ფერმერის კისერზე ესე თქვა ამ გადაგადავიდეს ეს ყველაფერი ჩვენ ქვეყანაში და განვმარტოთ ის ინფრასტრუქტურა რაც ფერმერს ხელშეუწყობს აა აკვაკულტურის პროდუქციის სწორ წარმოებაში. ტაბოლოს ორგანული აკვაკულტურის განვითარების ასოციაციის თავმჯდომარემ ბობს იმასაც, რომ თუ ყველაფერი ნაბიჯ-ნაბიჯ სწორად გაკეთდება, ქვეყანას აქვს პოტენციალი არა მარტო ადგილობრივი მოთხונה დააკმაყოფილოს, არამედ თევზი ექსპორტზეც გაიტანოს მაშინ როცა სექტორი ჯერჯერობით იმპორტზეა მოკიდებული.